არ მეტყვი ვინ გცემა? არავინს არ უცემი ვარ, დამანევე თავი. აბა? მერცხალი დამეჯახა. მერცხალს რა უნდა ამ დროს? ეტყობა გუნდს ჩამორჩა და ეჩქარებოდა, დამეჯახა, რა ვიცი მე. ან მეტყვი, ან მე თვითონ გავარკვევ ყველაფერს და მერე ორივეს გაგიერთიანებთ თავყბას. ჭკუით იყავი შენა. მითხარი ვინ გცემა, თორემ გცემ. აი გაფიცებ, რაში გადარდებს ვინ მცემას, თუ მაინც უნდა მცემო შენა. მართლა გცემ. რო გითხრა იმას არ ცემ? კაი ხო? ევას ძმამა. აი ეგრეც ვიცოდი. მთელი გამოწია და მე დავარტყი თვალი მუშტზე. დაანებე თავი, არაფერი არ უთხრა და არაფერი მიქა რო იცოდე. თან რო ძუძუს გაფიცებ.